თქვენი აზრით, როგორ უნდა გამოიყურებოდეს ნამდვილი დროის მანქანა, როგორც ტარდისი თუ დელორეანი? კაცობრიობა მუდამ შეპყრობილიყო დროის მანქანის გამოგონების იდეით. დარწმუნებული ვარ, არცერთი ჩვენგანი არც ახლა იტყოდა უარს დროში მოგზაურობაზე, რათა საკუთარი თვალით ენახა ესა თუ ის მოვლენა, ან უბრალოდ შეეცვალა თავისი ცხოვრება. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჩიფაქსა დღეს სამვიდეოში, მინდა ვისაუბროთ დროში მოგზაურობაზე. მაგრამ სანამ ვიდეოს დავიწყებთ, შეგახსენებთ, რომ გამოიწვიოთ არხი და გააქტიუროთ ზარისღილაკი. ასე თქვენ აღარ გამოგრჩებათ მორიგი საინტერესო ვიდეოები. შესაძლებელია თუ არა, რომ მარმონების ეკლესია დროში მოგზაურებმა დააარსეს? ამ შესახებ საკმაოდ საფუძვლიანი თეორია არსებობს, რომელიც ჯოზეფ სმიტის ისტორიას ეფუძნება. ის მე-19 საუკუნის სიდიდისკის მფლობელად ითვლება. მარმონების სწავლების მიხედვით, სმიტს, ეკლესიის დამაარსებელს, ერთხელ ანგელოზი გამოეცხადა და აუწყა, თუ სად უნდა მოეძებნა ოქროს დისკები. ისინი სინამდვილეში შეიძლება ნამდვილი კომპიუტერის დისკები აღმოჩენილიყვნენ. ფოტოზე, სადაც სმიტი აღბეჭდილი, ერთი საყურადღებო დეტალია. ის სათავსო, სადაც დისკია მოთავსებული, ძალიან ჰგავს დღევანდელ კომპიუტერის დისკების შესადებს. ამ თეორიის ზოგიერთი მომხრე აღნიშნავს, რომ ამ ფაქტის შესახებ მარმონების წიგნშიც კი არის გარკვეული ცნობები. თავიდან სმიტი მათ აღწერდა, როგორც ვერცხლში ამოვლებულ ობიექტს შუაში არსებული მრგვალი ჭრილით. ნაცნობ რამეს გვახსენებს, არა? დროში მოგზაურობის სპეციალისტს დონალდ პექს მიაჩნია, რომ კომპაქტური დისკების კვალი ადამიანების ისტორიასა და კულტურაში უძველესი ცივილიზაციის პერიოდიდან ჩანს. ის არ გამორიცხავს, რომ ანგელოზები, რომლებიც წარსულში ადამიანებს ევლინებოდნენ, სინამდვილეში დროში მოგზაურები არიან და საკუთარ ცოდნას ძველ ადამიანებს უზიარებდნენ. კიანუ რივზი ცნობილი კანადელი მსახიობია. ის ისეთ ცნობილ ფილმებში არის გადაღებული, როგორებიცაა ჯონ ვიკი, მატრიცა, ეშმაკის ადვოკატი და ასე შემდეგ. მისი გამორჩეული ნიჭი და უნიკალური გარეგნობა შესაძლოა ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყოს იმისა, თუ რატომ დაინტერესდნენ მისით პარანორმალური მოვლენების მკვლევარები. ამერიკის შეერთებული შტატების მეცნიერებმა დაუჯერებელი აღმოჩენა გააკეთეს. მათი აზრით, მსახიობი ან უკვდავია, ან დროში მოგზაური. მათ ეს ფოტო საფუძველზე დაასკვნეს. კიანუ რივზის ფოტოები სხვადასხვა დროში მოღვაწე ცნობილი ადამიანების ფოტოებს შეადარეს და მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ მსახიობი დაახლოებით 500 წლისაა. საინტერესოა, როგორ შეინარჩუნა მან ასეთი გარეგნობა და უკვდავება? თქვენი აზრი აუცილებლად აწერეთ კომენტარებში. 2016 წელს ნაწილებად შენახული ქალის მუმია აღმოჩენილი იქნა არქეოლოგების მიერ ალტანის მთებზე, რომელიც ზღვის დონიდან 3000 მეტრზეა. მკვლევარებმა დაადგინეს, რომ მუმია დაახლოებით 1500 წლისაა. შედარებით კარგად შემონახული ნაწილები მუმიის ხელი და ფეხია, თუმცა იმისთვის, რომ მუმიის განსაკუთრებულობა გაგვეგო, ესაც საკმარისი აღმოჩნდა. ექსპერტების ყურადღება ყველაზე მეტად მუმიის ფეხსაცმელმა მიიპყრო. კერძოდ კი იმან, რომ დიზაინი შოკისმომგვრელად ჰგავს ადიდასის ბოტასის ერთ-ერთ მოდელს. მას შემდეგ, რაც უცნაური მუმიის ფოტოები ინტერნეტში გავრცელდა, ბევრი დაინტერესდა ამ ამბით და აქვე დაიბადა თეორიები დროში მოგზაურობის შესახებ. ჩარლი ჩაპლინის ერთ-ერთი მუნჯური ფილმის ჩანაწერზე არის კადრი, სადაც თეატრში შედის ქალბატონი, რომელიც თითქოს მობილურ ტელეფონზე საუბრობს. ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვით, რომ კადრი გაყალბებულია, რადგან ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ ჩარლი ჩაპლინის ფილმები 20 საუკუნის დასაწყისში გამოდიოდა, რა დროსაც ხალხს მობილურ ტელეფონზე წარმოდგენაც კი არ ჰქონდა. მაგრამ რაღა თქმა უნდა, კრიტიკოსები აცხადებენ, რომ კადრზე ასახულია ქალბატონი, რომელსაც სმენასთან გარკვეული პრობლემები ჰქონდა. იმ დროისთვის ის ადამიანები, რომლებსაც ცუდად ესმოდათ, სპეციალურ სასმენ მოწყობილობას ატარებდნენ. კიდევ ერთი ჩანაწერი 1938 წლიდან ასევე გვიჩვენებს გოგონას, რომელსაც ტელეფონის მსგავსი მოწყობილობა აქვს ყურთან. შესაძლოა, რომ ის დიქტოფონის ჩანაწერს უსმენს, მაგრამ კონსპიროლოგები ამაში დარწმუნებულები არ არიან. პროექტი მონტოკი გასაიდუმლოებული ექსპერიმენტების სერია ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის მიერ, რომელიც ქალაქ მონტოკიდან არც ისე მოშორებით ტარდებოდა. თეორიის მოყვარულები ამბობენ, რომ პროექტის მიზანია გარკვეული ფსიქოლოგიური იარაღის შემუშავება და ასევე მომართული იყო ზებუნებრივი ელექტრომაგნიტური სივრცეების შესწავლაზე, რათა შესაძლებელი გამხდარიყო დროში მოგზაურობა. პირველი ჭორები პროექტის შესახებ ხალხში 1980-იან წლებში გავრცელდა.
1983 წელს ბაზაზე მოხდა უჩვეულო ინციდენტი. ამის ასახსნელად 1940 წელში დაბრუნება მოგვიწევს, როცა ნიკოლა ტესლა არკვევდა თუ როგორ უნდა გაიქრო ხომალდი, სახელად USS Edridge. ძმების, ედვარდ და დუნკან კამერონების გადმოცემით, ისინი ამ ხომალდზე იმყოფებოდნენ, მაგრამ რაღაც მომენტში ხომალდიდან გადმოხვდნენ და მონტოკის ბაზაზე აღმოჩნდნენ, მაგრამ 1940 წლის ნაცვლად უკვე 1983 წელი იყო. შესაძლოა ელექტრომაგნიტური ველების შექმნისას შემთხვევით შეიქმნა პორტალი, რომელმაც ეკიპაჟის ნაწილი სხვა დროში გადაიყვანა. გახსოვთ ფილმის სახელად ფილადელფიური ექსპერიმენტი? არსებობს შანსი, რომ 1983 წელს ძმები კვლავ უკან დააბრუნეს, რათა ტესლას ტექნოლოგია გაენადგურებინათ. მონტოკის ამბები მრავალ ფილმს ათ წიგს დაედო საფუძვლად, მათ შორის უცნაურ მოვლენებს, რომელიც Netflix-ზე გადის. თავდაპირველად სერიალს მონტოკი ერქვა, თუმცა შემდეგ შემქმნელებმა სახელი შეუცვალეს და გადაღებებიც ინდიანა შტატში გადაიტანეს. იურისტი სიეტლიდან ენდრიუ ბასიაგომ არც ისე დიდი ხნის წინ განაცხადა, რომ მონაწილე იყო საიდუმლო პროექტის, რომელსაც ამერიკის მთავრობა ატარებდა, და სახელად პროექტი პეგასი ერქვა. ენდრიუ პროექტში ახალგაზრდა მონაწილეობდა, როცა ის 6 და 12 წლის იყო. მის სიტყვებს თუ დაუჯერებთ, პროექტში მეცნიერები მუშაობდნენ ადამიანის დროში მოგზაურობაზე. ექსპერიმენტში მონაწილეობდნენ როგორც ზრდასრულები, ასევე ბავშვები, რადგან მეცნიერებს სჭირდებოდათ შემოწმებინათ ექსპერიმენტის გავლენა ყველა ასაკის ადამიანზე. ერთ-ერთი დამამტკიცებელი საბუთი ენდრიუს მონაყოლიდან დროში მოგზაურობაზე ლინკონის ფოტო იყო პენსილვანიის შტატში, რომელიც მაშინ იყო გადაღებული, როცა ენდრიუ გეტისბერგში აღმოჩნდა 1863 წლის 19 ნოემბერს. სწორედ მაშინ, როცა პრეზიდენტმა ლინკონმა თავისი ცნობილი სიტყვები წარმოთქვა. ფოტოზე მართლა ჩანს პატარა ბიჭი უცნაური ჩაცმულობით და ფეხსაცმლით, მაგრამ მისი სახე ფაქტობრივად არ ჩანს. ენდრიუმ ასევე განაცხადა, რომ პირადად იმყოფებოდა თეატრში მაშინ, როცა ლინკონი მოკლეს. ის აცხადებს, რომ ამერიკის მთავრობას გააჩნია ტელეპორტაციისთვის საჭირო მოწყობილობა, რომელიც ორი დიდი მეტალის კაფსულისგან შედგება. თავად სახელი ქრონოვიზორი ბევრად უხდება სამეცნიერო ფანტასტიკის ფილმის რომელიმე აპარატს, თუმცა არსებობს არაერთი პირდაპირი თუ არაპირდაპირი დამამტკიცებელი საბუთი იმის შესახებ, რომ ასეთი მოწყობილობა ნამდვილად არსებობს. თუ დაუჯერებთ ჭორებს, ქრონოვიზორი ვატიკანში მდებარეობს და მას იყენებენ წარსულსა და მომავალში ჩასახედად. მისი არსებობა დიდი ხნის მანძილზე ითვლებოდა ტოპ საიდუმლოდ, თუმცა როგორც ჩანს ამ საიდუმლოს არც ისე გულმოდგინედ ინახავდნენ. 1972 წელს ერთ-ერთმა იტალიურმა გაზეთმა გამოაქვეყნა სტატია, სადაც ეწერა ისტორია აპარატზე, რომელსაც წარსულში ფოტოების გადაღება შეეძლო. მოწყობილობა გამოიგონა იტალიელმა ფიზიკოსმა და ბერმა, პელეგრინო ერნეტიმ. ასევე დადიოდა ხმები, რომ ქრონოვიზორი ამერიკის მთავრობის აჩუქარი იყო. ასევე ხმებს თუ დაუჯერებთ, ამ აპარატის დახმარებით ერნეტი ოპერის თეატრში გადავიდა და ნამდვილი ფურორი მოახდინა. ეს ყველაფერი მოახდინა ჩვენს წელთაღრიცხვამდე 1979 წელს. და ასევე შეესრო იესო ქრისტეს ჯვარცმას. ის ასევე წარსულის ვიდეო რეჟიმში ჩვენებასაც ახერხებდა. სამწუხაროდ 1994 წელს ერნეტი გარდაიცვალა და სიკვდილამდე დარწმუნებული იყო თავის მოწყობილობის სიზუსტეში. ეს ფოტო შეიძლება გახდეს მტკიცებულება იმისა, რომ მაკფლაის ფილმიდან უკან მომავალში შეიძლება რეალური პროტოტიპი ჰყავდეს. საუბარია ფოტოზე წიგნიდან კეიპ სკოტის ისტორია, რომლის ავტორი რეი პეტერსონია. წიგნი 1974 წელს დაიბეჭდა და ყვება ამბოს პატარა ქალაქზე და შეიცავს ფოტოს, რომელიც ასევე 1974 წელსაა გადაღებული. ფოტოზე ცნობის მოყვარე ბიჭის სილუეტი ჩანს, გრძელი თმები და თანამედროვე ჩაცმულობით. დანარჩენი ადამიანები სულ სხვანაირად არიან ჩაცმულები და გაუცებული სახით უყურებენ მამაკაცს. შესაძლებელია, ის სრულიად მოულოდნელად გამოჩნდა მათ შორის. რაც ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. 2008 წელს არქეოლოგებს უიშვიათეს იღბალი ჩაუვარდათ ხელთ. მათ ჩინეთის ერთ-ერთი მართველის ნამარხის შესწავლა დაიწყეს, რომელიც მე-15 საუკუნით თარიღდება. ისინი ძალიან ფრთხილად მუშაობდნენ მოცემულ ადგილას. ამ მუშაობის პროცესში მათ უცნაურ ნივთთან მოუწიათ შეხება. თავიდან არქეოლოგები თვალებს ვერ უჯერებდნენ. მათ უძველეს სამარხში შვეიცარიული საათი აღმოაჩინეს. გაჩერებული ისრები აჩვენებდა დროს 10 საათსა და 6 წუთს. გრავიურა უკანა თავსახურავზე მიანიშნებდა დამზადების ქვეყანას, რომელიც შვეიცარია იყო. საინტერესოა, როგორ აღმოჩნდა ეს საათი იქ იმ დროს? იქნებ კიანო რიუზმა ჯუგა ჩინელ მართველს. 1941 წლის ნოემბერში რამოდინიმე ხიდი ბრიტანეთის კოლუმბიაში კვლავ გაიხსნა აღდგენითი სამუშაოების შემდეგ.
გახსნის ცერემონიაზე უამრავი პრესის წარმომადგენელი იმყოფებოდა. იყვნენ როგორც ფოტოგრაფები, ასევე ოპერატორები. ამის შემდეგ უამრავი ფოტო შემოგვრჩა, თუმცა ერთ-ერთმა ნამდვილი ფურორი მოახდინა. ფოტოზე ერთ-ერთი ახალგაზრდა მამაკაცი ხალხში თავისი შავი სათვალით არის აღბეჭდილი. უცნობს თანამედროვე ვარცხნილობით გამოარჩევთ. მისი ტანსაცმელი კი 70-იანი წლების მოდას მოგვაგონებს. ამასთანავე მას ხელში უჭირავს პორტატული ფოტოკამერა, რომელიც 1940 წელს დიდი იშვიათობა იყო. ზოგიერთი მეცნიერი ამტკიცებს, რომ მამაში განსაკუთრებული არაფერია, რადგან ამ დროს სათვალები მოდაში შემოდიოდა. ხოლო მისი მაისური იმდროინდელი ჰოკეის გუნდის მაისურს მოგვაგონებს. ახლა კი თქვენ გადაწყვეტთ, არის თუ არა ეს ადამიანი დროში მოგზაური. ამით ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. ახლა მინდა შემოგთავაზოთ პატარა ვიდეო გაკვეთილი მათთვის, ვისაც დახმარება სურს. ხოლო ვინ ზაინტერესებული არ არის, უბრალოდ შეგიძლიათ გათიშოთ ვიდეო. წინა ვიდეოში გთხოვეთ, რომ დამხმარებოდით კომპიუტერის ყიდვაში და დიდი მადლობა ამ ხილა გამოხმაურებისთვის. მაგრამ სამწუხაროდ უმრავლესობა თქვენგანმა სრულად ვერ გაიარა რეგისტრაცია. ამიტომაც ამ მოკლე ვიდეოში მინდა აგიხსნა, თუ რა უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ დამეხმაროთ. პირველ რიგში შედიხართ აღწერაში მითითებულ ლინკზე, შემდეგ ავსებთ საჭირო მონაცემებს. თქვენს მაილს, თამაშის სახელს და პაროლს ორჯერ მეორებთ. შემდეგ ნიშნავთ ორივე ფიჩკას. იწერთ თამაშის ლაუნჩერს. შემდეგ შედიხართ თქვენს მაილზე და ადასტურებთ რეგისტრაციას. გადმოწერილ ლაუნჩერს აინსტალირებთ და უბრალოდ მაილი და პაროლი შეგხვდეთ. თამაშის გადმოწერა აუცილებელი არ არის. სულ ეს არის, თქვენი უფასო დონაცია დასრულებულია. არანერე მძლავრი კომპიუტერი საჭირო არ არის. ამ ყველაფერს სუსტ კომპიუტერზეც გააკეთებთ. ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დახმარებისთვის. ერთმანეთს შეხვდებით მომავალ ვიდეოში.